ტურისტული სეზონის გააქტიურებასთან ერთად იმატა ტყიბურის მუნიციპალიტეტის ისტორიულ ძეგლებზე ვიზიტორთა რიცხვმაც. მართალია, აღნიშნული ტერიტორიების მოწესრიგებისა და მნახველთათვის სათანადო ესთეტიკური გარემო შექმნის მიზნით კომუნალური გაერთიანების თანამშრომლები პერიოდულად საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანას უზრუნველყოფენ, თუმცა მუნიციპალიტეტის გამგებლის რობიზონ გვენეტაძის ინიციატივით მოწამეთაში დასუფთავების აქცია მოეწყო. გამგეობის, საკრებულოს, ასევე სხვადასხვა ორგანიზაცია დაწესებულებების წარმომადგენლები მოხალისეებთან ერთად სამონასტრო კომპლექსის მიმდებარედ სამუშაოებს შეუდგნენ. პოლიეთილენის, პლასტმასისა თუ სხვა ტიპის ნაკვის შეგროვებაში ყველა აქტიურად იყო ჩართული. აქციის მონაწილეებმა წყალწითელას ხეობისაკენ მიმავალი ბილიკის გასწვრივ ტერიტორიის დალაგება დაიწყეს. პოლიეთილენის ასამდე ტომრით, სამუშაო ხელთათმანებითა და სპეცტექნიკით ისინი ტყიბურის კომუნალურმა გაერთიანებამ უზრუნველყო. ნაგავზეთი მანქანა აქ ადგილზე იყო მობილიზებული. როგორც მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ შალვა გაბრიაძემ აღნიშნა, მსგავსი ტიპის აქტივობა ერთჯერადი ხასიათის არ იქნება, თუმცა ყველას მოუწოდა, რომ ჩვენ საგანძურსა და ბუნების სილამაზეს გაცილებით მზრუნველად მოვებყროთ და თავი შევიკავოთ მისი დაბინძურებისაგან. მოვაწყოთ დასუფთავების აქცია ისეთ სიწმინდეებზე, როგორც მოწამეთის ეკლესია არის. მინდა ვთქვა, რომ თითოეული ჩვენთაგანი ტყიბულის მაცხოვრებელი ამაყივართ იმის, რომ ისეთი წმინდა ადგილი, როგორც მოწამეთა შედის ტყიბულის მუნიციპალიტეტში, ამავე დროს შეწუხებული ვართ იმით, რომ ესეთი წმინდა ადგილი არ უნდა იყოს დანაგვიანებული სამწუხაროდ. ხვდება ესეთ ფაქტები, როდესაც მოდიან ადამიანები, ანაგვიანებენ ასეთ წმინდა ადგილებს და ბუნებრივად ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. ამის შესატყვისად მინდა მოუწოდოთ ყველას და თითოეულ ჩვენთაგანის აქ ჩამოსვლა ნიშნავს იმას, რომ მოვდივართ იმისათვის, რომ აი ეს დავასუფთავოთ, ნაგვისგან გავწიდოთ ასეთ წმინდა ადგილები და ყველას მოუწოდოთ მოერიდონ ასეთ ადგილებში ნაგვის დაყრას. ეს არის ესეთი მორიგი აქცია გელათის და მოწამეთის ტერიტორიების დასუფთავების. სიამოვნებით ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენთვისაც ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მიხვალაც ადგილებში და დაასუფთავებ, მაგრამ აი ეს ფაქტი, რომ ნაგავს ყრიან, ეს არის სამწუხარო და ყველას მოუწოდებ, რომ არ მოხდეს დანაგვიანება. აღსანიშნავია, რომ ნაგვის კონტეინერები როგორც ტაძრის შესასვლელში, ასევე მის მიმდებარედ დგას და მათი დაცლა კომუნალური გაერთიანების მიერ სისტემატიურად ხორციელდება.